ვიცი რომ არის ძალიან სერიოზული კადრი. არის კოალიციის ლიდერის მეგობარი, რასაც ამ შემთხვევაში რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ კოალიციის ლიდერსაც ჭირდება ნამდვილად ისეთი ადამიანი პარტიაში და პარტიის ლიდერი ამავდროულად ბატონ ირაკლი, რომელიც მისი განსაკუთრებული დოვით ისარგებლებს, ასე რომ თუკი ეს გადაწყვეტება იქნება მიღებული, მე გულწრფელად გეუბნებით, რომ მივესალმები. მე მათ დაპირისპირებაზე მართლა არაფერი არ მსმენია. მე უბრალოდ ვთვლი, რომ აღმასრულებელი მდივნის ფუნქცია შემოსატანია, იმიტომ რომ გენერალური მდივანი ბატონი კახაკალაძე, თქვენ იცით, რომ არის აღმასრულებელი ხელისუფლების აქტიური წარმომადგენელი, იგი ვიცე-პრემიერია და ამავდროულად ენერგეტიკის მინისტრი და შესაძლებელია ყოველდღიურ ხელმძღვანელობა ვერ გასწიოს სათანადოდ პარტიაში. ჩამოვა პრემიერ-მინისტრი, ვიმსჯელებთ ამაზე პავლეთ საბჭოზეც იქნება ლაპარაკი და გადაწყდება. არავისთან ჩვენ შეგმით საერთოდ რო იცოდეთ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ და ბევრჯერ გავიმეორებ. არავითარი დაძაბული ურთიერთობა არ არსებობს. არსებობს ხოლმე ხშირად ყოფილა თქვენს ხართან ის მოწმემი რაღაც განსხვავებულ ასრთან დაკავშირებით. კამათი, რომელიც გარეთ გამოვიტანეთ, მოხდა ესეთი საოცრება საქართველოში როგორც იქნა და გარეთ გამოვიტანეთ რაღაც თემები, რომელზეც ანუ კამათობთან სხვადასხვა აზრი არსებობს. ეს არის და ეს. ბატონ ზვიად ჯანყარაშვილს პირადად არ ვიცნობ, ინფორმაცია რაც მაქვს მასთან დაკავშირებით გახლავთ უაღრესად პოზიტიური, რომ ის არის პროფესიონალი სამართალდამცველი. ძალიან გამოცდილი კადრი ამ მიმართულებით. ის დაიქირავებს თუ არ დაიქირავებს გარკვეულ აღმასრულებელ პოზიციაზე, მას გახლავთ ჩვენი ქართული ოცნების, როგორც პარტიის პოლიტსაბჭოს გადასაწყვეტი. ძალიან მოხარული ვიქნები, თუკი ბევრი პროფესიონალი შემოიკრიბება ქართულ ოცნებაში, როგორც გუნდში. ეტყობა, ეს ჩვენს მოწინააღმდეგეებს სერიოზულად აღელვებთ.